მაგ ბედნიერება დღეს ჩავატარო საღამო, მართლა ძალზე დიდი საღამო ოპერისა და ბალეტის თეატრში. მაქვს ძალიან ისეთი ნერვიული მოლოდინი, მინდა რომ ყველა კმაყოფილი გავიდეს აქედან, მინდა რომ ყველა ბედნიერი გავიდეს აქედან, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი პროექტი შედგა. ყველაფერი კი ასე დაიწყო 1816 წლის 22 ნოემბერს მელიტონ ბარათაშვილის ოჯახში ვაჟი დაიბადა. როგორც ყველა ქართველს, მეც უზომოდ მიყვარს ტატო, ნიკოლოზ ბარათაშვილი და მისი შემოქმედება და აი დიდი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე, რომ ეს ყველაფერი სცენაზე ამეტანა და გამეკეთებინა ის, რასაც დღეს იხილავს ჩვენი მაყურებელი. ძალიან დიდი მადლობა მინდა განსაკუთრებულად გადავხადო მესმას, რომელიც გვერდში დამიდგა, ძალიან ვიგრძენით მათი ყურადღებაც, პატივისცემაც, სიყვარულიც, ერთგულებაც და დიდ მადლობას გიხდით ყველაფრისათვის.